ბატონო არმას გამარჯობა, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მოდით დავიწყოთ შეფასებით აი იმით, რაც მოხდა ბოლო დღეებში და დღეს განსაკუთრებით. პრემიერი გახარია გადადგა, რას ნიშნავს ეს? არის თუ არა ზიანი ხელისუფლებისთვის? გახარიას გადადგომა ნიშნავს იმას, რომ ჯერჯერობით ამ ეტაპზე რადიკალური მეოცნებები იმარჯვებენ. ეს ნიშნავს იმას, რომ კობახიძემ შეძლო ამ ეტაპზე ვემეორებ კახარიაზე და რეალურად პროცესის ნორმალურად წარმართვის იდეაზე გამარჯვება. ეს დადასტურდა გახარიას გადადგომით, რომელმაც ყველაფრის მიუხედავად ბევრჯერ ითქვა უკვე დღეს, მაგრამ მე არ შემიძლია ეს არ თქვა, დაადასტურა, რომ მას აღმოაჩნდა უნარი, წინააღმდეგობა გაეწია ოცნების ასეთი რევანშისტული გეგმებისთვის. და აქვე ისიც უნდა ითქვას, იქნება ეს გახარია თავად კობახიძე, პრეზიდენტი ზურაბიშვილი თუ ბიძინა ივანიშვილი, მნიშვნელობა არ აქვს. რაც არ უნდა გვიანიყოს, თუ ისინი მიიღებენ გონივრულ გადაწყვეტილებას, ამ გადაწყვეტილებას ქართველი ხალხი სათანადოდ დააფასებს. კახარიამ დღეს მიიღო ასეთი გადაწყვეტილება. რაც შეეხება იმ კრიზისს, რომელშიც ახლა ამდილიდან ჩვენ აღმოჩნდით, ამას მე დღეს დავარქვი საბჭოთა ტიპის გეკაჩეპე, ანუ საგანგებო კომიტეტი, რომელმაც ფაქტობრივად აიძულა, რომ პირველი პირი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი გადამდგარიყო, გაწეულიყო. ანუ ფიქრობთ, რომ მეტი რადიკალიზაციისკენ შეიძლება წავიდეს პროცესები ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ ოპოზიციას ახლა პირიქით მოლოდინი აქვს მოლაპარაკების მაგიდაზე დაბრუნებისკენ მოუწოდებს, რადგან მელია არ აღმოჩნდა ციხეში დღეს ყოველ შემთხვევაში. გახარიას გადადგომის შემდეგ გაკეთებულმა ბრიფინგმა სწორედ გამახსენა მე ეს საბჭოთა პუჩის გეკაჩეპეს შეკრება პუჩის დროს, იმიტომ რომ კობახიძე და მისი თანამოაზრეები ფაქტობრივად გამოდიან საქართველოს კონსტიტუციის წინააღმდეგ, დემოკრატიის წინააღმდეგ და დღეს მათ ეს დაადასტურეს. თქვეს რა, რომ კანონი უნდა აღსრულდეს და რა თქმა უნდა არავინ არ საუბრობს იმაზე, რომ კანონი, რომელიც უნდა აღსრულდეს, არის უსამართლო, გარემო, რომელშიც ცხოვრობთ, არის უსამართლო და არადემოკრატიული, თუმცა ეს სულაც არ გამორიცხავს, რასაც ვამბობთ ოპოზიციაში, რომ დაუყოვნებლი უნდა გაი მართოს მოლაპარაკებები. მოლაპარაკებას ალტერნატივა არ გააჩნია, მით უფრო იმ ფონზე, როცა თავად ოცნება ფაქტობრივად შევიდა გამოუვალ ჩიხში. კი ბატონო, თუ გაქვთ რაიმე პროგნოზის მაგვარი, ვინ შეიძლება კანდიდატად წარადგინონ? Ну ლიდერებს რომ გადავხედოთ, ახლა ვინც არიან? კალაძია მათ შორის, კობახიძე და ну რა ვიცი, მდინარაძეც შეიძლება მივიჩნიოთ. მე აზრს გეტყვით, ვინ შეიძლება იყოს, თუმცა მიმაჩნია რომ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია რა უნდა იყოს ეს, რომ ვთქვა. მოდით აქედან დავიწყებ, რა უნდა იყოს? მიმაჩნია რომ უნდა ჩამოყალიბდეს ტექნიკური მთავრობა ოპოზიციასთან მოლაპარაკების შედეგად, რომლის უმთავრესი ამოცანა ფაქტობრივად ორი მანდატი ექნებოდა, ეს კოვიდის მართვა, მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ეს არის ახალი არჩევნებისთვის მზადება. თო ამის მიღმა რაც არ უნდა მოხდეს ოცნებაში, ჩავთვალოთ, იქნება ის ირაკლი კობახიძე თავად, თუ ნებისმიერი სხვა ვინც თქვენ ჩამოვთვალეთ, ან სხვა კიდევ, ვისაც ჩვენ ახლა ვერ წარმოვიდგენთ, ეს არ შეცვლის ვითარებას. თუ ეს იქნება უშუალოდ კობახიძე, ნიშნავს რომ მის ხელში მოიყრის თავს მთელი ძალაუფლება და ის გახდება რეალური მეფის ნაცვალი, ანუ ივანიშვილის ნაცვალი. აქ მას ასე თუ ისე ამ ეტაპზე ავად თუ კარგად გახარია მაინც აბალანსებდა, ახლა მას ეხსნება ხელფეხი პოლიტიკურად. თუ ეს იქნება კალაძე, ეს იმას ნიშნავს რომ კალაძე ფაქტობრივად გამოყენებული იქნება მხოლოდ იმიტომ, რომ სხვებთან შედარებით ოდნავ პოპულარულია, მაგრამ ამით ის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანს დაკარგავს ქალაქის მერის სადავეებს. თუმცა თვითმმართველობის არჩევნები სადაც ახლოვდება. ახლოვდება და მე ვფიქრობ, რომ მისთვის ეს პრაგმატულად სასარგებლო არ უნდა იყოს. ყველა დანარჩენი იქნება ეს თალაკვაძე თუ აი ჩამოთვალეთ სკიტიშვილი და ნებისმიერი სხვა. Ну პოლიტიკურად იმენად უსუსური ფიგურებია, რომ რა გითხრათ. მე ვფიქრობ, რომ კობახიძე შეეცდება საკუთარ ხელში ბოლომდე ჩაიგდოს ძალაუფლება და თუნდაც თვითონ თუ არ გახდება პრემიერი, ამ მცირე დროით, ძალიან მცირე დრო დარჩა ოცნებას, ისეთი ადამიანი ყავდეს, აი მაგალითად ვიმეორებ კლავ თალაკვაძე ან დინარაძე, არ მგონია ასე იყოს, მაგრამ მაინც ვინც იქნება მის მიერ სრულად მართული. გახარია რომ არ იყო მის მიერ სრულად მართული, ეს დღესაც დადასტურდა. და აი პოლიტიკური პროცესისთვის რას ნიშნავს ეს? რაზე შეიძლება იყოს წამსვლელი აი ასეთი ხელისუფლება ახლა, როგორც
თქვენ აღწერთ გასაგებია რომ თქვენ არ თვლით რომ ის გრძელვა დიანა შეიძლება შეინარჩუნოს ხომ საკუთარი თავი აი ამ კონფიგურაციით როგორც ახლა არის და აი ასეთი პარლამენტით არასრულფასოვანი პარლამენტით მაგრამ შეიძლება თუ არა ის წამოვიდეს მეტ რადიკალიზაციაზე აი როგორ ფიქრობთ მელი არის ისევ დაჭერის საფრთხის წინაშე მელი არის რა თქმა უნდა დაჭერის საფრთხის წინაშე საქმე ისაა რომ ბევრჯერ მითქვამს და გავიმეორებ ოცნება იმდენზე წავა რამდენის გაუვა რამდენსაც ჩვენ დავანებეთ აი ახლა ეს გახარიამ შეაჩერა რეალურად თუ თვითონ ოცნებასაც შეეშინდა კიდე უფრო მეტ რადიკალიზაციაზე წასვლის იმიტომ რომ ასეთ სურათი როცა იქ ოპოზიციის ლიდერებს სპეცრაზმი ურტყავს რომ ვიღაც დაიჭიროს ჯერ კიდევ არ გვინდა მე მიმაჩნია რომ მაინც შეაჩერა რამდენიმე გარემოებამ ერთი მხრივ ოცნე პოლიტიკური ოპოზიციის ერთიანობა მეორე მხრივ დასავლეთიდან მართალია არასათანადოდ მაგრამ მაინც წამოსულმა შეტყობინებებმა ჰარცელის პირველ რიგში რიშის და ხვების ამერიკის საელჩოს განცხადება აგრეთვე დღეს ელჩის მისვლა ხომ აი საერთოდ ეს იყო ისეთი საუკეთესო ნაბიჯი ვიტყოდე მე გუშინ აღვთქვი სწორედ ამ სივრცეში რომ ელჩები უნდა მივიდნენ და სოლიდარობა გამოუცხადონ მეთქი რა კარგია რომ ლიტუის ელჩი აღმოჩნდა პირველი მე ფიქრობ რომ ბევრი მიბაძავს მაგრამ მე ვხვდები მე მივცემ თავს ამის უფლებას რომ ვთქვა როგორ ჩანს მალე დადგება დრო როცა კლავ მოუწოდებს ამერიკის საელჩო ორივე მხარეს მაგრამ ერთ მხარეს განსაკუთრებულად მოიწოდებს, იმიტომ რომ სწორედ ის ერთი მხარე, ანუ ქართული ოცნება, ვინც ახდენს უკიდურეს რადიკალიზაციას დღეს პოლიტიკური პროცესისა და გამოჩნდა რეალურად, რომ გახარიას წასვლით, მისი ჩამოშორებით ასე ვიტყოდი, ახლა გზა ეხსნება ყველაზე უფრო რადიკალურ, ყველაზე უფრო საშიშ დაჯგუფებას ოცნებაში, რომელიც ფაქტობრივად მარტო რჩება სადავეებთან მართვის. ანუ მიზანი მართულად მოახდინა თქვენი აზრით ოცნება მეს რადიკალიზაცია თუ აი რაღაცნაირად შეყვა მელიას ამბავს და ისეთ ჩიხში შევიდა, სადაც ბოლოს უკვე მისთვის სასარგებლო გამოსავალი არც ერთი აღარ იყო. არც დაჭერა, არც არ დაჭერა, რომელიც შესაძლოა სისუსტად აღიქმებოდეს მით უმეტეს ბიძინა ივანიშვილის ველიდან გაქრობის ფონზე. აქ პასუხი არის ძალიან მარტივი. საქმე ისაა, რომ სად შენ არაფერი სხვა არ შეგიძლია გარდა მამაპაპური ავტორიტარული მეთოდებით მართვისა ეს ნიშნავს იმას რომ არჩევანიც ძალიან ვიწროა შენთვის ფაქტობრივად არჩევანი აღარც გაქვს და შენ თვითონვე აღმოჩნდები შენი ამ უგუნური ავტორიტარული თუ კვაზი ავტორიტარული მართლობის მძევალი რაც დღეს დაემართა რეალურად ოცნებას რომელიც თითქოს და დარჩა ივანიშვილის გარეშე რეალურად ესა თქმა უნდა ასე არ არის და ახლა კობახიძე ცდილობს დაუმტკიცოს საზოგადოებას და უპირველესად მეფეს რომ მას ძალუც მართოს და შეუძლია რომ იყოს რადიკალურიც, იყოს დაუნდობელიც, გაათავისუფლოს პრემიერი ან ჩამოიშოროს უფრო სწორად, მაგრამ ეს რაღაცა ესეთი სახიფათო ქვეყნისთვის, მაგრამ მაინც არ დაგიმალავთ არის რაღაცა უნიჭო თამაშები, ბავშვური თამაშები, რომელიც მე არ მინდა დასრულდეს უფრო მეტი ზიანით ქვეყნისთვის, მაგრამ ხვდები რომ არც ეს არის გამორიცხული, ამიტომაც ვისარგებლებ ახლა ეთერით და მინდა უპირველესად მოუწოდო ჩვენს პარტნიორებს დასავლეთში რომ კაფიოდ უთხრან ქართულ ოცნებას შეუძლებელია საქართველოში ასეთი ავტორიტარული მართლობის დამკვიდრება ეს ნიშნავს რეალურად იმას რომ საქართველო ჩამოშორდება დასავლურ ორბიტას ძალიან დიდი ხნით ეს ნიშნავს იმას რომ ქართული ოცნება არა მარტო საკუთარ თავს არამედ მთელ პოლიტიკურ პროცესს და ჩვენს სახელმწიფოებრივ მომავალს შეიყვანს ჩიხში, ამიტომაც პირველი ხმა დღეს ჩემი აზრით ეკუთვნის დასავლეთს და მე ველი მათგან უფრო მკაფიო განცხადებებს მიმართულს ოცნების მისამართით და მეორე მხრივ მე მინდა მივმართო ჩვენ საზოგადოებას, რომელიც უკვე კარგად ხვდები აცნობიერებს ვის ხელში ვართ, რა შავი ჭირი შეგვეყარა, მაგრამ აქ მეგობრებო ჩვენ გმართებს იმის გაცნობიერება, რომ ქართული ოცნების პირობებში ჩვენ არაუბრალოდ შევალთ ავტორიტარულ ესეთ რაღაც მარწუხებში, არამედ შეიძლება ის კიდევ უფრო დამძიმდეს და ნუ გამოვრიცხავთ ყველაზე უფრო ცუდ სცენარს, ამიტომაც გმართებს სიმტკიცე, მხარდაჭერა ნიკამელიას, რაც ნიშნავს მხარდაჭერას საქართველოს დემოკრატიისა და ქართული ოცნების მიერ შექმნილი კატასტროფული რეჟიმის დემონტაჟს. გასაგებია თქვენი პოზიცია ბატონო არმა, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის.